მოგესალმებით მეგობრებო. გამარჯობა ყველას. კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა ჩემს არხზე. Მოკლედ, გრძელდება საახალწლო თემატიკის ვიდეოები და დღეს დღევანდელი ვიდეო ეთმობა საჩუქრებს. ნელ-ნელა უკვე დავიწყეთ საჩუქრების ყიდვა. Და დღეს ვყიდულობთ უშუალოდ ჩემი ძმისთვის. მოვედით. ხო, ესე გადავწყვეტ. მოვედით ტექნობუმში, რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის ხეივანზე. Da zustat aruitsit ra unda uqidot aris varianti speakeris imetoro chven ro viqidot speakeri Hyundai zan moetsona magram sva teknikasats ganvikhalo zoga teknika zalyan uqvars da chesebamisat pirdapir midivart am kutkhit ekhla shevidet teknobumshi imetoro aris zalyan bevri fasaklebebi da amito ver vambob zustat ras uqidit shezleba esit ragats da khvdes iset fasat ro sva ragats gadavtsqutat amito ertad davatvaliarot da shevarchiot ყველაზე ის კი ოპტიმალური საჩუქარი, რომელიც ყველაზე მეტად გაუხარდება ჩემს ძმას. ვაუ, აქ როგორი გაფორმებები და საახალწლო განწყობა ყოფილა. საკმაოდ დიდი მაღაზია. Da aris ძალიან დიდი არჩევანი და რა ყველაზე მთავარია, ყველგან არის ძალიან დიდი ფასდაკლებები. ეგრევე თვალში მეცა 60, 40, 30%-იანი ფასდაკლებები. მე მოვედი. აი, აქ ყოფილა დინამიკებიც. აა, ზუსტად ჩვენაირი არის ეს კი. ეხა თორნიკა, ეს გონი ძალიან კარგი არის. და თან 50%-იანი ფასდაკლება არის ამაზე. мама არის იმის მემბრი. და ნახე რა ეს ატარებელი ვარ. ხო. კომფორტულია ძალიან. მომიხდა. ძალიან კაია. გონი ძალიან გაუხარდება. და კაც მოუხდება. მაგრამ ხوار დავათვალიეროთ ჯერ სხვა რაღაცეები. მოზარეულს ტექნიკაზე ძალიან დიდი ფასაკები. თორეკა შეიძლება შენ სხვა უკეთებს რა. შეიძლება. ნახე რა კაცი. ჩაიდანი. ისე ჩაიდანი ჩვენს გამოსაცხრელი გვაქვს, იმიტომ რომ ის თავსაფარი მოგა. ხო, ჩაიდანი ისე რავი ხوار აგვერჩია. აი ჩვენ ინტერიერში ეს აი ეს დაჭდება გამოსაცხრელს. ნახე კაია ნახე. ძალიან კაი ფასდაკლება აქვს. ეს რაღაც სერიოზულია. ზრაშობა უფრო კარგად ადუღებს. ანუ რაღაც ვა რაღაცა ხო. რაღაცა პერიოდში. რა კაი ფასი აქვს მართლა? შეჭდება, იმიტომ რომ შენ გიყავს ხორცი. ან მართლა ძალიან კარგი ფასები დაგხვდა, აი არ ვიცი. ყველაფერი არის თითქმის განახევრებული კი არა, ზოგი 70%-იანი ფასდაკლება აქვს ზოგი. და ნამდვილად ღირს ისარგებლოთ ამ ფასდაკლებას. მე აქეთ დავინახე პირადი მოხმარების და თავის მომვლის ნივთები და არ შემიძლია რომ აქეთ არ მოვიდე. ფენები, ჩმის დასახვევები, უთოები და რა თქმა უნდა, აქაც არის ძალიან დიდი ფასდაკლებები. კიდევ ერთი ნაძის ხე და თოვლის ბაბუა. აქ უკვე ჩასაშენებელი სამზარეულოს ტექნიკა. მართლა ძალიან ბევრი რაღაცები, ანუ ყველაფერი არის, რაც კი შეიძლება დაგჭირდეთ სახლისთვის. თუ ვინმე გეგმავთ რაიმე სყიდვას, რაიმე ტექნიკის სყიდვას, ფიქრობ, რომ ეს ფასდაკლება აუცილებლად უნდა გამოიყენოთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი შეღავათის გაკეთება შეგიძლიათ საახალწლოდ. აქეთ არის სარეცხვი მანქანები, როგორც გავიგე, სარეცხვი მანქანებზე არის ფასდაკლებაც და ამასთან ერთად არის საჩუქარიც. ანუ ზუსტად არ იცი, რა შეიძლება ამოგივიდეს, მაგრამ თუ იყიდეთ სარეცხვი მანქანას, შეიძლება საჩუქრად გაჩუქონ გასქურა ან წვრილი ტექნიკა და სხვათაშორის მაცივარზე მითხრეს აქ, რომ რამდენიმე დღის წინ ადამიანს შეუძენია მაცივარი და მეორე მაცივარი ამოვიდა საჩუქრად. იგი ძალიან მაგარია, რომ ერთი მაცივრისთვის მოდიხარ და ორი მიგაქვს სახლში, იგივე ფასად. ბარემ ტელევიზორებით დავათვალიეროთ და მგონი ისევ მიუბრუნდები შემდეგ სპიკერს. ტელევიზორებზეც არის ფასდაკლება. საკმაოდ კარგი, მაგალითად ამაზე არის 40%-იანი ფასდაკლება. აი, ამ ტელევიზორზეც 40%-იანი ფასდაკლებაა. მე მგონი ისევ სპიკერების კონდა. ძალიან კაი ამბავი გავგეს მართლა. მე რა გეთქვით? და მე რა გავგეთ? თურმე ვიღაცას უყიდია მაცივარი. და საჩუქრად ამოვიდა მეორე მაცივარი. ერთი მაცივრისთვის რომ მოვიდა და ორი რომ მოვიდა. მე მგონი დავბრუნდეთ ისევ სპიკერების ასახსნა, სპიკერის ასახსნა, იმიტომ რომ ყველაზე ოპტიმალური ვერ მგონია. თან ის სპიკერი ძალიან მომეწონა. გამოდი. ნუ იდეაში, ანუ ეს ამას თუ დიდი ხმა აქვს, ეს ბევრად უფრო დიდი. დიდი ხმაზე არა, უფრო თავარი არის სუფთა იყოს. თან ანუ ძალიან საყვარელი ის აქვს. სუფთა ხმა ქონდეს თავარი. და საკიდებელი, თითქოს ჩემთვისავით მიგაქვს.
ელემენტი რამდენი ხანია? აა კონკრეტული რა მოდელის ელემენტი ძლებს დაახლოებით 24 საათი, აქვს 7200 მილიამპერიანი ელემენტი და შესაბამისად დაახლოებით 24 საათი გაძლევს ამ ელემენტს. და ანუ ხმის სიძლიერე თუ არ ვიცი როგორ უნდა ვთქვა, რამდენად? ხმის სიძლიერე არის 60 ვატი, რომელიც ძალიან კარგი არის. ამ ზონაში. მე მგონი ჩვენსაც 20 აქვს, ხო? ამ ზონაში 20. სამჯერ უფრო ძლიერი ხმა იქნება? მე მგონი ძალიან კაი ხმა ხდება. მოდი ბარ გავტესტოთ. კი რა. და მე გავერწები დავაკავშირე, მე დავაკავშირე. აი მე. აი ძალიან ჩავწი. ძალიან ჩავწე, ეს სირცხვილია. ხალხი შევაწუხეთ. ძალიან გაიხარეთ. ძალიან კარგი რაღაცა. მგონი ძალიან გავახარეთ. ძალიან გავახარეთ. ახლა წავედით, უნდა დავიწყო მე შეფუთვა საჩუქრების რამდენიმე საჩუქარი გვაქვს. და ნელ-ნელა ჩვენი ის როგორ ნაძისხეთ გაიწესება. იმედია ესა პაბლიტო არ დაღრნის ამ საჩუქარს. აბლოს რა საჩუქარი უნდა? თქვენ რომ მოსაფიქრებელი. აბლიტო საჩუქარი არ თორნიკეთ. ასეც მერიც არ აქვს ახალწლო. და ანუ მე მგონი აი იყოს მაგის. ანუ ყურადღება უნდა მივაქციოთ, რომ მშობლები ვართ. ელფია ერთთან. ხო და რომ ეს ახალწლო კარგი ჩა ესეთი თბილი ფუმფუ, ამიტომ სუცი მომაქცია. ვაგრძელებთ ლაივს მეორე დღეს. გუშინ სამწუხაროდ ვეღარ მოახერხე ლაივის გაგრძელება, ლაივს კი არა და ვლოგის გაგრძელება, იმიტომ რომ მიჰაუსში წავედი და ძალიან დიდი ხანი მომიწია იქ ყოფნა და შემდეგ რა დავბრუნდი. ძალიან გვიანი იყო და თან საცობში ვიყავი ზუსტად 2 საათი ხალხო, აი საშინელი საცობი იყო და ისეთი დაღლილი. აი მეთქი ხო გავაგრძელებ ვლოგს. მოკლედ, რადგან ვარ საჩუქრების თემაზე, ეხა გავიხედე ჩემი ყუთისკენ და ძალიან ბევრი ყუთი მაქვს დაგროვილი პროდუქტების, რომლებიც ზოგი ჩამომივიდა, გამოწერილი მქონდა, ზოგი გამომიგზავნეს კომპანიებმა და მინდა რომ თქვენთან ერთად გავხსნა და დავთვალიერო. Ну, მე კიდე თვალიერებული მაქვს, მაგრამ თქვენთან ერთად უფრო კარგად. ასე ვთქვათ, unboxing-ი განყუთვა მინდა გავაკეთო. და თან, ну, იდეაში ეს ჩემი საჩუქრები არის და საჩუქრების ვიდეოში ძალიან თემატური იქნება. მოკლედ, აი აქ არის ყველა ის საჩუქარი. ყუთი, რაც მაქვს დაგროვილი და დავიწყოთ მათი გახსნა. მოდით პირველი ეს გავხსნათ, რომელიც თითქმის უკვე გახსნილია. მოკლედ, ეს არის ბოქსი ჩარმის ბოქსი. როგორც იცით, ბოქსი ჩარმი უკვე გავაუქმე, თუმცა სანამ გავაუქმებდი, საბოლოოდ ვისარგებლე მათი ფასდაკლებებით და გამოვიწერე პროდუქტები. საკმაოდ კარგი ფასდაკლებები მოუწია, მაგალითად ელემისის, აი ეს მაკიაჟის მოსაშორებელი ღირდა სულ რაღაც $12, თუ სწორად მახსოვს, მეტი არა ნამდვილად. ეს არის Colourpop-ის ტურჩსაცხი, მგონი $5 მივეცი ამაში. ეს არის თვალის ჩრდილების პალიტრა, ამაში $6 გადავიხადე. აი ამ ბრენდის Iconic-ის თვალის ჩრდილების პალიტრა ასევე და ამაში გადავიხადე, აი ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ ნუ ძალიან ძალიან კარგი ფასები ქონდა, ნახეთ რა კარგი ფერებია. და კიდევ ეს ბოლო პროდუქტი, ეს არის Fenty Beauty-ის ტონალური, რომელიც ჯერ არ დამიტესტავს, ძალიან მაინტერესებს. ამაში გადავიხადე თუ არ ვცდები $14. ძალიან კარგი ფასები ჰქონდა ნამდვილად. და გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგი იყოს ეს. მოკლედ, ეს ამ პარკში არისო. ეს არის PSP-სგან, PSP-მ გამოუშვა პირველი ქართული საახალწლო კალენდარი. სამწუხაროდ ის შეფუთვა აღარ მაქვს. აქ კიდევ ერთი ქისა არის. სამწუხაროდ ის შეფუთვა აღარ მაქვს, თუმცა გაჩვენებთ იმათ პროდუქტს, რომელიც იყო 300 ლარიან საახალწლო კალენდარში. ძირითადად იყო კოდალის პროდუქტები. ეს არის კოდალის ესენცია, მათეთრებელი, ზეთი, ღვთაებრივი ზეთი, ვაიმე, მიკრობა. ეს არის BB კრემი მიზონისგან, ისევ კოდალის ნიღაბი დამატენიანებელი, ისევ კოდალის ქაფი, ძალიან მოყვარს ეს ქაფი. ესეც კოდალის შრატი, კიდევ კოდალის კრემი, კიდევ ერთი კოდალი ხელის კრემი. და ეს არის ალგოლოჟის თვალის კრემი. მოკლედ, აი ეს ყველაფერი 10 პროდუქტი. იყო 300 ლარიან ბოქსში, საკმაოდ
ხელმისაწვდომი ფასი გამოდის, იმიტომ რომ ცალ-ცალკე ამ პროდუქტების ღირებულება, როგორც ვთქვით, საკმაოდ მაღალია. გავხსნათ შემდეგი ყუთი. ისეიდან, ეს არის ჰუდა ბიუტი. ჰუდა ბიუტის ერთი პროდუქტია მხოლოდ აქ და ეს არის რა თქმა უნდა ჰუდა ბიუტის ტონალური. ამ ტონალურ სანამ ვიყიდით, აი ძალიან ბევრი ვიწვალე, ძალიან დიდი ხანი ვიყავი ჩასაფრებული. ესე იგი, ეს იყო Black Friday-ის ფასდაკლებები და რო შევედი, იყო ძალიან ძალიან მაგარი ფასდაკლება, ანუ $14, $14 და $10. იყო ამის ფასი, როცა ის არის $50 თუ $45. და სამწუხაროდ მაშინ ფერები არისო, ძირითადად იყო დარჩენილი ძალიან მუქი ფერები, რომელიც ჩემს კანზე არ წავიდოდა და ესე ვარეფრეშებდი, სულ ყოველდღე ვარეფრეშებდი და ერთხელაც გამოჩნდა უცებ ღია ფერის ფასდაკლებაში. და აი სანამ შევედი აკაუნტზე, სანამ რა ვიცი, პაროლი გავიხსენე და გადავიხადე, უცებ აღმოჩნდა, რომ ვიღაცამ დამასწრო. მერე ისე ვარეფრეშებდი ყოველდღე, ვარეფრეშებდი და საბოლოოდ მაინც კარგ ფასად დაახლოებით $20-ად ჩავიგდე ხელში. ნახევარ ფასად შეიძლება ითქვას, ეს ტონალური და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი ტონალურია. ზოგადად აქვს ძალიან მაღალი დაფარვა, ბევრს ამის გამო არ მოწონს და არის, აქვს ძალიან ძალიან მძაფრი სუნი. აი როგორი სუნი აქვს, ეცით, გონია რომ რაღაც ძველებური, ძალიან ძიმე პარფიუმი გასხია. თუმცა აი ამ ტონალურს ვიყენებ ხოლმე მაშინ, როდესაც აი მაგალითად სერიალის გადაღება მაქვს, რაღაც ისეთი მნიშვნელოვანი გადაღება მაქვს, იმიტომ რომ არასდროს იმედგაცრუებულს არ მოტოვებს, აი სახე მაქვს ხოლმე ხავერდივით, იდეალურია. სხვათაშორის ეს ფერი არ დამიტესტავს ჯერ და იმედი მაქვს, რომ კარგად დამეჯდება სახეზე, არც ეს და არც Fenty Beauty და უნდა დავტესტო. ეს არის Cashew 140G. თუ 140 გრამი არის. კი ხო, მე მგონი 140 გრამი და ქეში უკვია თვითონ ფერს. და იმედი მაქვს, რომ დამაჯდება. და შემდეგი ბოქსი არის, რა თქმა უნდა, Drunk Elephant-ისგან. ეს არის კომპანია, რომელიც ყოველ თვე მანიბიურებს და არც ერთ თვეს საჩუქრის გარეშე არ მტავებს. და რა თქმა უნდა, ეს არის ნოემბრის საჩუქარი, ნოემბერშიც გამომიგზავნა საჩუქარი. და ეს გახლავთ შამპუნი საკმაოდ დიდი შეფუთვით. ой. ნახეთ რა მხელა შამპუნი არის. მარგვაზე ძალიან მიყვარს და დარწმუნებული ვარ, რომ შამპუნიც კარგი იქნება. რაღაც ამ თვეში გადაწყვიტა, რომ არ უნდა და ისეთი ექსტრა საჩუქრები, როგორიც არის საკრავი ინსტრუმენტი, ნარდის დაფა და ასე შემდეგ. შესაძლოა მომწვევ ხოლმე ამანათებს. Drunk Elephant-ის ამანაც იმდენი უწევს ხოლმე წონის, ერთხელ გადავიხადე $150 მხოლოდ წონის საფასური. იმიტომ რომ ძალიან ძიმე რაღაცებს მიგზავნის ხოლმე, ვინც ხშირად მიყურებთ, გეცოდინებათ, რომ აი ეს ნარდის დაფა რომ გამიგზავნა, ზუსტად მაშინ გადავიხადე $150, ძალიან ძალიან ბევრი იყო მართლა. შემდეგი საჩუქარი არის კიკოსგან. ეს არის კიკოს ბოქსი, საახალწლო ძალიან ლამაზი შეფუთვით. ეს არის ახალი კოლექციიდან, ძირითადად ფერებიც არის საახალწლო, ბრწყინვალე და ისეთი ფერადი. ეს არის ფრჩხილის ლაქები, ძალიან ლამაზია, თუმცა სამწუხაროდ ვერ ვისვამ, იმიტომ რომ შელაკი მისვია და ალბათ დიდი ხანი ვერც დავტესტავ. ასევე გამომიგზავნა ეს ტუჩსაცხი, ძალიან ლამაზი, ნახეთ როგორ ბზინავს. ეხა ძალიან მოდაში არის ესეთი ბზინვარე ტუჩსაცხები, მგონი ყველა ბრენდმა გამოუშვა. თუმცა ყველაზე კარგი მაინც Tom Ford-ის ბზინვარე ტუჩსაცხია, რომელიც არ ვიცი, ისეთი ძვირი ღირს, რომ ალბათ ნამდვილად ვერ გავიმეტებს $60 ვერასდროს. აი რა შეიძლება ამას ტუჩზე, ისეთი ბზინვარი არ არის, როგორც თვითონ ტუჩსაცხია, თუმცა ოდნავი ბზინვარება გადადის ტუჩსაც. აი ესეთი ოქროსფერი ბზინვარება აქვს, ხოთ შორის დღეს მინდა გადავიღო საახალწლო მაკიაჟი და ამას აუცილებლად გამოვიყენებ. ეს არის თვალის მარკერი. აი ნახეთ, ესეთი ბზინვარე არის და მაგალითად ქათქრისის გამოსაკვეთად ძალიან კარგად გამომადგება. შემდეგი საჩუქარი არის ისევ PSP-სგან, ამჯერად კოდალის ბოქსი, რომელიც არის ულამაზესი, მინდა აღნიშნო ამ ბოქს რომ ვუყურებ პირდაპირ. მახსენდება ახალი წელი, ანუ მომენტალურად ახალი წლის განწყობა მექმნება.
მოკლედ ყველაფერი არის კოდალის ძან სხიმიანი და აკნეს კერმიდრე კილიკანისთვის ასევე აქ არის ტანის მოვლის საშუალებები ჩემი საყვარელი კრემი სოს კრემი რომელსაც აქვს სუპერ ინტენსიური დატენიანება და ასევე აქ არის სრულიად ახალი ხაზი კოდალისგან ეს არის C ვიტამინის ხაზი რომელსაც ერთი სული მაქვს როდის დავტესტავ და გაგიზარებს დავეჭილებებს ეს არის შრატი ეს არის ზეთი ეს არის ნიღაბი და ეს არის კრემი C ვიტამინის შემცველობით არის 4 პროდუქტი და კიდევ აი ეს კრემი ეს არის გლიკოლის კრემი ღამის კრემი გლიკოლის შემცველობით და ბოლოს საჩუქარიც არის ასევე PSP-სგან, ეს არის ალგოლოჟის ბოქსი. ძალიან მიყვარს ეს ბრენდი, ეს არის ფრანგული ბრენდი და ძალიან კარგი პროდუქტები აქვს. ნახოთ, აქ არის თვალის კრემი და არის ლიფტინგ კრემი სახისთვის. აი ასეთი იყო პროდუქტები, კიდევ რაღაცებს ველოდები, უბრალოდ ყველა გადამზიდი კომპანია აგვიანებს ამანათების ჩამოტანას, იმიტომ რომ ზოგადად ეს ხდება ხოლმე ახალი წლის პერიოდში, ყველა იწერს რაღაცას და ვერასტრებენ მოტანას და აი დღესაც მომივიდა მესეჯი რომ უკვე ჩამოვიდა და მინდა რომ გავიდე და ავიღო. თან ტანსაცმელი ჩამოდის, იმიტომ რომ საახალწოდ ჯერ არაფერი არ მაქვს. ახალი წლისთვის გამოიწერე, ძალიან ლამაზი კაბა და ერთ სული მაქვს ოდეს ჩამომივა. მოკლედ ახლა აქაურობას უნდა მივხედო, უნდა შევფუთო საჩუქრები. რაღაცები უკვე მაქვს ნაკიდი, თუმცა ყოველთვის არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ მინდა რომ ზოგისთვის იყოს სიურპრიზი. და მინდა რომ ნაცისხვის გარშემო დავალაგო. ა ბიჭო, რა არის იქ? საჩუქრებია? სად ხარ ბიჭო? საჩუქრებია, ბიჭო, ამ საჩუქრებთან არ მიხვდი და არ გავფუჭო, ხო? შენ ხო ჭკვიანი ბიჭი ხარ?